მეოთხე სტადიის სიმსივნის მკურნალობის დასაფინანსებლად საქველმოქმედო ფონდი ევროპა დონა საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროსა და თბილისის მერიას ინიციატივით მიმართავენ. ინიციატივის ავტორებს სურთ, რომ სახელმწიფომ კიბოს საწყისი სტადიის მსგავსად პაციენტები ბოლო სტადიის სიმსივნის დროსაც დააფინანსოს. როგორია ბოლო წლებში ძუძუს კიბოთი დაავადებული ქალების სტატისტიკური მონაცემები და რას გეგმავენ მერია და ჯანდაცვის სამინისტრო? ნახეთ მაკალაშხიას და კახი ბატიაშვილის რეპორტაჟში. ეს ფოტო სამი წლის წინ არის გადაღებული, მაშინ როდესაც ნატა უმძიმეს დაავადებას ებრძოდა. 23 წლის იყო, როცა ექიმებმა პირველი სტადიის ძუძუს კიბოს დიაგნოზი დაუსვეს. ძვირადღირებული მკურნალობის შემდეგ ნატამ დაავადება დაამარცხა. გარშემოყოფების მხარდაჭერა იმდენად აძლიერებს ადამიანს, რა ყველაფერს გადალახავ. ავთუსებიან სიმსივნეს წლების განმავლობაში ებრძოდა თამარ ნიშნიანიძეც. დიაგნოზის დასვლიდან მალევე ჯანდაცვის სამინისტროს საყოველთაო პროგრამაში ჩაერთო და მძიმე დაავადების დამარცხებაც შეძლო. მკურნალობის პერიოდში გადავწყვეტა, რომ მე ვყოფილიყავი მაგალითი სხვისთვის და მე ვყოფილიყავი სტიმული სხვა ადამიანისთვის და სხვა პაციენტისთვის და სხვათა შორის ქიმიოთერაპიას რო ვისხავდი და ძალიან ცუდად ვიყავი, პარალელურად სამსახურში დავდიოდი და საწყის სტადიაზე გამოვლენილი სიმსივნის მკურნალობას უკვე რამდენიმე თვეა ჯანდაცვის სამინისტრო და მერია 80%-ით, ზოგიერთ შემთხვევაში კი 100%-ით აფინანსებს. მიუხედავად ამისა, საქველმოქმედო ფონდმა ევროპა დონა საქართველომ სახელმწიფოსა და ქალაქის მერიას ახალი ინიციატივით მიმართა. ფონდის ხელმძღვანელი ანა მაზმიშვილი მიიჩნევს, რომ საწყის სტადიის მსგავსად სახელმწიფო მეოთხე სტადიის სიმსივნის მკურნალობაც ცვირადღირებული მედიკამენტებით უნდა უზრუნველყოს. გვინდა, რომ იგივე მკურნალობა შესაბამისად დაფინანსდეს სახელმწიფოს მიერ მეტასტაზური ძუძუს კიბოს შემთხვევაში, რადგანაც ყველაზე მეტად საჭიროებენ ეს ადამიანები დახმარებას. ბოლო სტადიის სიმსივნეზე ძვირადღირებული მედიკამენტებითა და თერაპიით მკურნალობის აუცილებლობაზე საუბრობს მამოლოგი გიორგი ძაგნიძეც. ამბობს, რომ აღნიშნული კურსის ჩატარების შემდეგ მძიმე პაციენტების მდგომარეობა 25%-ით უმჯობესდება. თუ მეოთხე სტადიის ჰერო დადებითი ძუძუს სიმსივნის ზოგადი გაგრძელება სიცოცხლის არ დაახლოებით 6 თვე, აი ამ პრეპარატებით, მათ შორის ერთ-ერთი, შეიძლება ჩვენ ეს ავიყვანოთ 25% პაციენტებში წლებამდე და შეიძლება რამდენიმე პაციენტმა 5 წელიწად კი კარგად იყოს. ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ ქალაქის მერიასთან ერთად პაციენტებს ინდივიდუალურად ისედაც აფინანსებენ. ინდივიდუალურ შემთხვევებში ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა განვიხილოთ თითოეული შემთხვევა რეფერალური პროგრამის საშუალებით, ანუ სახელმწიფო არც ამ შემთხვევაში არ დგას გვერდზე. და მომავალში მე ვფიქრობ, რომ მომავალი, ასე ვთქვათ, აქ პრევენციულ მედიცინას პირველ მეორე სტადიაზე, როცა ხდება შესაბამისი მედიკამენტის დაფინანსება, ამას სათანადო შედეგი აქვს და ამ რამდენიმე თვიანმა მუშაობამ ჩვენ ვიჩვენა, რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ. სხვა საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ ეს სამსახური აგრძელებს მუშაობას ხალები ბიუჯეტის პირობებში. შესაძლოა, რომ სხვა ნაწილზეც გავრცელდეს დაფინანსება. ბოლო სტატისტიკის მიხედვით საქართველოში ყოველწლიურად ძუძუს კიბოს 1500-ზე მეტი ახალი შემთხვევა ფიქსირდება. ამ დაავადებით წელიწადში 900-ზე მეტი ქალი იღუპება. ექიმების თქმით, ადრეული დიაგნოსტიკის შემთხვევაში სიმსივნე განკურნებადია.